Instagram-ის უახლესი განახლება, რომელიც მისმა ხელმძღვანელმა დაანონსა ახლახანს. ეს იქნება ამ პლატფორმის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცვლილება, რაც ბოლო წლებში მომხდარა. სრულიად განახლებული ჩართულობის გზა. არც პოსტის შენახვები, არც კომენტარები, არც ლაიქები ისე ძალიან არ იმოქმედებს შენი ვიდეოს წარმატებაზე, როგორც უახლესი ფუნქცია რეპოსტი. იგივე რაც Twitter-ზე რეტვიტი და TikTok-ზე რეპოსტი, რომელიც ამ ქსელებს უკვე დიდი ხანია აქვთ. შენ შეძლებ ნებისმიერი კრეატორის რილსის დარეპოსტებას, მაგრამ Instagram-ი ამ დარეპოსტებულ პოსტს არ აჩვენებს როგორც შენს პოსტს. ეს ფუნქცია იმისთვის დაამატეს, რომ სხვა კრეატორის პოსტი გააძლიერო საკუთარი გამომწერებით. თუ ხარ კონტენტ კრეატორი ან ბიზნესის მფლობელი, რომელიც იღებს ვიდეოებს სოციალური ქსელებისთვის და ვინმემ გადაწყვიტა შენი პოსტის დარეპოსტება, ის ავტომატურად გაზრდის შენს ნახვებს. და სპოილერი, ის რილსი, რომელიც დააგროვებს ყველაზე მეტ დარეპოსტებას, ავტომატურად ხდება ყველაზე გაზიარებადი პოსტი. ანუ აუდიტორიისთვის საინტერესო. ასევე დაემატებოდა შენი Instagram-ის პროფილს აი ესეთი ახალი ტაბი, რომელიც ყველა იმ პოსტს აჩვენებს, რომელიც დაარეპოსტე. მე ეს ახალი ფუნქცია მომეწონა. ვფიქრობ, ბევრ დამწყებ ბიზნესმენს და კრეატორს დაეხმარება. თუ შენს მოგეწონა, დაარეპოსტე ეს რილსი.